ეს რო კარგა შევანჯღრიო. ეხა რო უცბად მოხსნა, რა მოხდება? ამოვა. ცადოთ გინდა? არა. აი არა. აი, მოდის, მოდის, მოდის. არ მინდაო თან როცა ესე ძალიან არის შენჯღრეული, ეგ გაბრაზებულ კაცს გავს თუ დამშვიდებულს? გაბრაზებულს. აი, გაბრაზებული ნაპერწკლებს რო ყრის, ხო? და როცა გაბრაზებულია კაცი, ესე ერთიანად უნდა მოაღოს პირი? არა. აბა? ნელ-ნელა. ნელ-ნელა, ხო? ნელ-ნელა თუ მოუშვებს, ნელ-ნელა თუ იტყვის, თან დამშვიდდება დრო რო გავა. ნახე ეხლა რომ მოხსენი, აღარაფერს აღარ შვებ. რო დამშვიდდა, პირი რო გააღო, ცუდი არაფერი არ მოხდა, ხო მართალია? მაშინ რო მოეღო პირი გაბრაზებულს, მაშინ ხალხს გაწუწავდა, ხო მართალია? აო და აი ადამიანიც მაგას გავს. გაბრაზებული როცაა, ჯობია რომ არაფერი არ თქვას. რო დამშვიდდება, მერე თქვას. თვითონაც კარგ ხასიათზე იქნება და სხვებიც. აჰა, ეხლა დავუფსხე.